Ევროპაში ამერიკის შეიარაღებული ძალების ყოფილი მთავარ სარდალი გენერალი ბენ ჰოჯესი მიიჩნევს, რომ ნატო მომავალ სამიზე საქართველოს ალიანსში უნდა მიიწვიოს. თუმცა აღნიშნავს, რომ ამ მოსაზრებას ბევრი არ იზიარებს. ამის შესახებ მან ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ინტერვიუში განაცხადა. სადაც ასევე თქვა, რომ არსებობს შეშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის ჯარი საქართველოს 20%-ის ოკუპაციას განაგრძობს. მაგრამ ნატოში ასეთი ქვეყნების გაწევრიანების პრეცედენტი არსებობს. Კიდევ ერთი ციტატა ბენ ჰოჯესის ინტერვიუდან: საქართველომ ყველაფერი გააკეთა, რაც მოეთხოვებოდა. Სხვა დასამტკიცებელი არაფერი დარჩა. Ახლა ალიანსის ჯერია საქართველო ნატოს წევრად მიიწვიოს.